არა, რაღაც ნამდვილად ხდება. მეც ხო გითხარი, რაღაც ხდება თქო. ხო აბა ასე უბრალოდ მთელი დღე არ გაუჩინარდებოდნენ, რაღაც აუცილებლად მოხდა. და იქნებ უბრალოდ ჩვენი ნახვა აღარ უნდათ. იქნებ აღარ მოვწონვართ. არა, იქნებ არა, მეც ასე ვფიქრობ. უბრალოდ გამოგვიყენეს და როცა აღარ უნდოდით გადაგვაგდეს. ზიპ ზაპ, ჩაი მზადაა. მადლობა ზალინა, მაგრამ ჩაის დრო არ არის. ახლა მაგის ხასიათზე არ ვართ. რა იყოთ, ჩერლიდერებზე ხართ ნაწყენი? მე ხომ გაგაფრთხილეთ რომ მათთან არ დაგეჭირათ ურთიერთობა. ჩვენნაირები არ არიან. ეს ძალიან ძალიან კარგად უნდა გახსოვდეთ. ხო და ვაჩვენოთ, რო ჩვენ ასე ვერ მოგვექცევიან. ხო, გაკვეთილი ჭირდებათ. ზალინა, შენ ხო ჩერლიდერების ჯგუფი გინდოდა? გილოცავ, დღეიდან გეყოლება. რა? რას გულისხმობ, ზიპ? ხო, ჩვენ ჩერლიდერ გომბეშვებს დავპატიჟებთ და ჯგუფი გეყოლება. თან მათი კაპიტანი იქნები. მომწონს ეს იდეა, ძალიან. მაგრამ ზალინა, იცოდე, მათ არაფერი არ უნდა გადადო. შენ მარტო პატია ჩერლიდერებს უნდა მიხედო. ასე მე და ზაკს შეყვარებულები გვეყოლება და შენ ჯგუფი, ყველაფერი კარგად იქნება. ხო, მაგრამ რთულია. არა უშავს, მათ ხომ გიღალატეს? მოკლედ, ყველამდე დაველოდებით და თუ ისევ არ გამოჩნდებიან, მერე ასე მოიქცევით. ერთად ვაკეთებთ ამ ყველაფერს? ხო, ზალინა, ჩერლიდერების ჯგუფი ხო გინდა? კარგი დაიძინეთ, ხვალ შემდეგი დღე მოვა და მარტივი დღე არ იქნება. ზიპ,